უნდა დაბრუნდეს თავის სახლში. თავისი სახლი არის ევროპა. ხალხი უნდა იცხოვროს მაღალ სტანდარტებით დონის ცხოვრებაში. საქართველოს ადგილი არის ევროპა. Გესალმებით, ჩემო მეგობრებო, ახალგაზრდებო, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ რასაც ვეძახით ევროპას, ეს არის ჩემთვის და ჩემი ახლობლებისთვის პირველ რიგში ქვეყნის უსაფრთხოება. უსაფრთხო ქვეყანა არის იმის გარანტი, რომ იქნება ყველაფერი უსაფრთხო. ახალგაზრდებს ექნება ნორმალური განათლების საშუალება და ჩვენს კოლეგებს, ჟურნალისტებს, ყველა საჯარო სამსახურში დასაქმებულს ექნება იმის საშუალება, რომ ღიად და თავისუფლად დააფიქსიროს თავისი აზრი. ჩვენი ადგილი არის ევროპაში, იმიტომ რომ ჩვენ ევროპელები ვარ და პირველი ევროპელები ვიყავით ჩვენ, ქართველები და კავკასიელები. მადლობა. მოგეთ მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა აქ დგომისთვის, თუმცა ყველას გაცნობიერებული გვაქვს თუ რატომ ვართ აქ. ერთია, ხშირად რაღაცის მოპოვება შეიძლება უფრო რაღაც მარტივად განხორციელდეს და მისი შენარჩუნება არის საკმაოდ ძნელი პროცესი და ჩვენ რეალურად ვართ დღეს იმ ჩვენი გმირების მონაპოვარის, რაც 90-იანებში იყო, აი ამის შენარჩუნების პროცესში და ეს არის მუდმივი ბრძოლის შედეგი. შესაბამისად ბრძოლა არ წარმოებს მხოლოდ რაღაც იარაღით, ამ შემთხვევაში ჩვენი იარაღი არის სიტყვა და ჩვენი ცეო, ჩვენი მონდომება, სურვილი და სწრაფვა იქ სადაც არის მეტი დაცულობა, მეტი თავისუფლება, კეთილდღეობა და ასე შემდეგ. ერთია კიდევ ის კომპლექსი გამოქვიდე რაღაც და რეალურად მას კონკრეტულ ლოკაციაზე და შენივე კეთილდღეობისთვის რაღაცა მოთხოვნა განახორციელო, ძალიან სამწუხაროა, რომ დღემდე ალბათ ეს ვერ მოუშავეთ ეს კომპლექსი და ვფიქრობ დროა, რომ ყველამ ეს რაღაცა დავწერით, რა თქმა უნდა.